გამარჯობა. Მე მაკუნა ვარ და დღეს TBC-ის ახალი ლოიალობის პროგრამაზე მოგიყვებით. ერთგულება ყოველთვის ფასდება. ამიტომაც TBC-ში გადავწყვიტეთ, რომ არსებული ქულების დაგროვების პროგრამა ერთგული შეგვეცვალა და ყველასთვის ხელმისაწვდომი გაგვეხადა. დღეიდან ქულების დაგროვება TBC-ის ნებისმიერი ბარათით შეიძლება. Ქულების დაგროვების წესი ძალიან მარტივია. Რაც მეტ ჯერ იხდი TBC-ის ბარათით, მით უფრო მეტს აგროვებ. Თუ სხვა პროდუქტებიც გაქვს, კიდევ უფრო მეტს აგროვებ. Detaliul წესებს შეგიძლია ერთგულის ვებგვერდზეც გაეცნო. Რაც მეტს აქტიურობ, მით უფრო მეტი გული გენიჭება. Შესაბამისად, უფრო მეტ ერთგულ ქულასაც აგროვებ ყოველ გადახდაზე. Ახალი ლოიალობის პროგრამა ერთგული სრულად ციფრულ ბანკშია. Აპლიკაციაში შეგიძლია ნახო რამდენი გული და რამდენი ქულა გაქვს. Აქვე შეგიძლია გაეცნო ერთგულ შეთავაზებებსაც. Ერთგული ქულების დახარჯვა თუ მოგინდა, ფიზიკური ბარათი არ გჭირდება. Შედიხარ ციფრულ ბანკში, ასკანერებ ტერმინალზე გამოსახულ QR კოდს, ირჩევ ერთგული ქულებით გადახდას და იხდი. Რაც მთავარია არ დაგავიწყდეს. Ერთი ქულა უდრის ერთ ლარს. Მადლობა ერთგულებისთვის.